გამოიყვანეს როგორც ჩანს ბავშვი. ნანგრევებში მოყვა ავტომობილი. გამოიყვანეს როგორც ჩანს ბავშვი. ბავშვი ნანგრევებიდან ამოიყვანეს. დასახმარებლად შეკრებილი ადამიანები სიხარულის ყიჟინას და ტასს შემოკრავენ ერთდროულად. ემოციურ კადრებს, რომელსაც ახლა უყურებთ, ბათუმში მოხდა. კორპუსის ნგრევა, საშინელი მტვერი და ათობით ადამიანი ნანგრევებში ჰყვება. 112-ში ზარი ერთმანეთის მიყოლებით შედის. ხალხი დახმარებას ითხოვს. თითქმის დაუჯერებელია, მაგრამ ფაქტია, რომ დიდი სასწაულით ტონობით ბეტონსა და მონოლითებს შორის მოყოლილი მცირეწლოვანი იოანე მის გადამრჩენელს გიორგი ცეცხლაძეს უვნებლად ამოჰყავს ნანგრევებიდან. გავაწლები და გმირი მაშველი გიორგი ცეცხლაძე კიდევ უამრავ ადამიანს გადაარჩენს. შესაძლოა მათი ყველას სახელები არც კი ემახსოვროს, ხოლო პატარა იოანეს ყოველთვის ემახსოვრება გმირი მაშველი, რომელმაც მას მეორე სიცოცხლე აჩუქა.